მოგესალმებით. მე ვარ მაია თერზაძე, მეცნიერებათა და ხელოვნების ფაკულტეტის ასოცირებული პროფესორი. ჩვენ კურსს სახელად ჰქვია პრაგმატიკა სამეტყველო აქტების თეორია. ეს არის სამაგისტრო კურსი და აი ამ სახით, ვიდეო ლექციების სახით, თქვენ ჩაგიტარდებათ 10 ლექცია. ხოლო პირისპირ ერთმანეთს შევხვდებით სემინარებზე. ახლა დავიწყოთ. ჩვენი პირველი ლექცია ეხება სწორედ პრაგმატიკის საგანს. ისევე როგორც, ოდესაც ყველა საგანს ყველა კურსი წყებთ, პირველი რას შეისწავლის ეს საგანი და მისი წარმოშობის ისტორია, რა თქმა უნდა. პირველი ლექცია, პირველი ნაწილი. პრაგმატიკა, მეტყველების ლინგვისტიკა. მეოცე საუკუნის ლინგვისტიკა დაღდასმულია უმნიშვნელოვანესი ნაშრომით. ეს არის ფერდინანდ დე სოსიურის ზოგადი ენათმეცნიერების კურსი. ეს ძალიან ცნობილი მეცნიერი მუშაობდა ჟენევის უნივერსიტეტში, ასწავლიდა ზოგად ენათმეცნიერებას. მისი ორი სტუდენტი, შარლ ბალი და ალბერ სეშე, ასევე შემდგომ უკვე ძალიან ცნობილი ენათმეცნიერები, აქვეყნებენ მისი გარდაცვალების შემდეგ, ეს იყო 1916 წელს, რამოდენიმე სტუდენტის მიერ ჩაწერილი კონსპექტების მიხედვით ნაშრომს, რომელიც ასახავს ფერდინანდ დე სოსიურის ლექციებს, მის თეორიას. თუმცა, უნდა აღვნიშნოთ, რომ გარკვეულ საკითხებში ასახვის სიზუსტე საკმაოდ სადავოდ არის მიჩნეული. ზოგადი ენათმეცნიერების კურსს შემოაქვს ენობრივი ფაქტების აღქმის ახალი მანერა და კიდევ უფრო მეტიც, სამეცნიერო სფეროში შემოყავს ახალი დისციპლინა, ეს არის ლინგვისტიკა, ენათმეცნიერება. ამ მიზნის მისაღწევად მეცნიერი აყალიბებს შესწავლის სპეციფიურ ობიექტს, რომლის ავტონომიაც ამართლებს ამ ახალი მეცნიერების დაბადებას. იგი მრავალფეროვან ენობრივ ფაქტებში ერთმანეთისგან მიჯნავს ენას და მეტყველებას. იგი აღნიშნავს, რომ ვასხვავებთ რა ერთმანეთისგან ენასა და მეტყველებას, ჩვენ ერთდროულად ვმიჯნავთ პირველი სოციალურს ინდივიდუალურისაგან და მეორეს ძირითადს დამატებითისაგან და მეტნაკლებად შემთხვევითისაგან. შეგვიძლია მოვიყვანოთ შესაბამისი ციტატა ნაშრომიდან, აი ზოგადი ენათმეცნიერების კურსიდან. En séparant la langue de la parole, on sépare du même coup, premier, ce qui est social de ce qui est individuel, et deuxième, ce qui est essentiel de ce qui est accessoire et plus ou moins accidentel. Ennis linguistica. ფერდინანდ დე სოსიური ლინგვისტიკის შესწავლის საგნის დაზუსტებისას ხაზს უსვამს, აღნიშნავს, რომ ენის მისეული განსაზღვრა გულისხმობს, რომ ჩვენ მას ჩამოვაშორებთ ყველაფერს, რაც არის უცხო მისი ორგანიზმისათვის, მისი სისტემისათვის, მოკლედ რომ ვთქვათ, რაც შეიძლება გამოიხატოს როგორც გარეშე ლინგვისტიკა. მაშასადამე, თანამედროვე და სტრუქტურული ლინგვისტიკა არის შინაგანი ლინგვისტიკა, ნუ ბჭყალებს ეს შინაგანი, რა თქმა უნდა, რომელიც შეისწავლის ექსკლუზიურად ლინგვისტურ სისტემას, ენობრივ სისტემას. იგი თავისი კვლევის ინტერესებიდან იცილებს ყველა ტერმინს, რომელიც რაიმე გარეშესთან არის კავშირში. ნუ როგორი შეიძლება იყოს ეს ტერმინი, ისტორიული, სოციალური თუ გეოგრაფიული. აღნიშნული იმას აღნიშნავს, რომ ავტორი უგულებელყოფს ყოველივე აღნიშნულის არსებობას და მათ ანგარიშ გასაწევად ლაპარაკობს მეტყველების ლინგვისტიკაზე. მაგრამ იგი ხაზს უსვამს, რომ არ შეიძლება ამ უკანასკნელის, ესე იგი მეტყველების ლინგვისტიკის არევა კერძოდ ლინგვისტიკაში, რომლის შესწავლის ერთადერთი საგანი, ერთადერთი ობიექტი არის ენა. გამორიცხვის ამ ჟესტით, რომელიც ხანგრძლივი დროის განმავლობაში ასვამს დახს ლინგვისტიკის ბედს, სოსიურის შემდეგ მკვლევარი ცდილობს გაემიჯნოს ისტორიულსა და შედარებით გრამატიკას. ამგვარად განმარტებულმა ლინგვისტიკამ საფუძველი ჩაუყარა კვლევათა ძალიან დიდ რაოდენობას, იმიტომ რომ მას ჰყავდა ბევრი მიმდევარი, რომელთათვისაც შესწავლის ობიექტს წარმოადგენს მხოლოდ ენობრივი სისტემა, მხოლოდ კომპეტენცია, ხოლო ენის ხმარების საკითხები ამ შემთხვევაში რჩება კვლევის ჩარჩოებს გარეთ. ცნებათა ეს წყვილი ლაპარაკი გვაქვს ენობრივ სისტემას, კომპეტენციასა და ხმარებაზე, პირველად გვხვდება ნოამ ჩომსკის ნაშრომებში. ეხმაურება სოსიურის პოზიციას: ენა
და მეტყველება. Კომპეტენცია აღნიშნავს ენობრივი წესების ერთობლიობას, რომელიც არსებობს ენის მომხმარებელთა ენაზე მოლაპარაკეთა განკარგულებაში, ხოლო ხმარება ემყარება ამ კომპეტენციას და პარალელურად ამდიდრებს მას. იგი შეესაბამება ენის ინდივიდუალურად გამოყენების აქტს. ეს აქტი გულისხმობს შინაგანი გრამატიკის, ენის არსებობას და რეალიზდება მოსაუბრის ინდივიდუალური მეტყველების პროცესში. 1970-იანი წლებიდან ზემოთ აღნიშნული ტიპის კვლევები, რომლებიც შეისწავლიდნენ ფრიად აბსტრაქტულ წესებსა და კანონებს, რომლებიც აყალიბებდნენ ფონოლოგიურ, სინტაქსურ და ლექსიკურ კოდებს, რაც დამახასიათებელი იყო ბოლო 10 წლეულების ენათმეცნიერთა მოღვაწეობისათვის, ზოგ მეცნიერს მოეჩვენა არადამაკმაყოფილებლად და არასაკმარისად ენის რეალობის ასახვის საქმეში, მის ფუნქციონირების პროცესში. სოსიურისა და მიმდევრების ლინგვისტიკამ, რა თქმა უნდა, ხელი შეუწყო მნიშვნელოვან პროგრესს ბუნებრივი ენის შესახებ ცოდნის დაგროვების საქმეში. და რამდენადაც გასაკვირი არ უნდა აღმოჩნდეს, ამ უკანასკნელებმა, სოსიურმა და მისმა მიმდევრებმა, განაპირობეს ახალი ტიპის ლინგვისტური კვლევები, რომლებმაც ხელახლა მიაქციეს ყურადღება მეტყველებასა და ენის ხმარებას, მეტყველებისა და ენის ხმარების ადრე ლინგვისტიკის შესწავლის ობიექტებიდან განდევნილ ცნებებს. რას ვაკეთებთ, როდესაც ვლაპარაკობთ? რატომ არის, რომ ზოგი გამონათქვამი შეიძლება ინტერპრეტირებულ იქნას სხვადასხვაგვარად, მრავალნაირად? როგორ ახერხებენ ირონიული გამონათქვამის ადეკვატურად გაგებას? როგორ შეიძლება, რომ ერთ გამონათქვამში გავიგოთ კიდევ სხვების ხმა, ან და სხვისი ხმა? რატომ არის, რომ მხოლოდ გარკვეული ზმნური დროები იხმარება თხრობაში, თხრობის პროცესში? ეს და კიდევ ბევრი სხვა შეკითხვა, რომლებშიც ნათლად ჩანს ენის ფუნქციონირებაში ენობრივი სტრუქტურის გარდა კიდევ სხვა მონაცემების არსებობა, აუცილებელს ხდის, რომ ლინგვისტურ აღწერაში შემოყვანილი იქნას ახალი კომპონენტი. ეს ახალი კომპონენტი არის პრაგმატიკა. აი, ჩვენ ახლა აქ პრეზენტაციაში გვაქვს მოყვანილი არის ცხრილი, სადაც ნათლად ჩანს ლინგვისტური ანალიზის სფეროები პრაგმატიკის ჩათვლით. და აქვე შეგვიძლია დავაკვირდეთ კონკრეტულ მაგალითებს. ეხლა რაშია საქმე? ამ ცხრილს მე წავიკითხავთ, მაგრამ რაც შეეხება მაგალითებს, აი ამაზე გთხოვთ, რომ ეხლა ჩავიკითხავთ, მაგრამ აქ მოცემული არის მაგალითების ბოლო შეკითხვები. ამ შეკითხვებს დაუკვირდეთ, გაიაზროთ და სემინარზე უკვე გავაანალიზოთ. ესე იგი, ამ შეკითხვებს გავცეთ პასუხი. ესე იგი, ცხრილში არის სამი აი ესეთი სვეტი. პირველში მოცემული არის ლინგვისტური ანალიზის სფეროები. შემდეგ არის ამ სფეროების შესაბამისი ერთეულები, რომელი არის მათი ერთეულები და მაგალითები აი იმ შეკითხვებით, რომლებზეც მე გელაპარაკებოდით. Alors, on commence. Domaine de l'analyse linguistique. La phonétique. La phonétique est l'étude scientifique des sons de la parole du point de vue de leurs productions articulatoires, de leur transmission dans l'espace et de leur réception auditive. L'unité, c'est le son. Gera. Phonétique, c'est l'étude. Gera. Da, magaliti, exemple. Qui ne connaît quelques difficultés à prononcer un chasseur sachant chasser? Quelle propriété déclenche ces difficultés? Ensuite, la phonologie, phonologia. La phonologie est l'étude, comme le précédent domaine, de la face sonore du langage, mais elle adopte un point de vue fonctionnel. Elle envisage les sons en regard de leur rôle dans la communication linguistique pour identifier ceux dotés d'une fonction distinctive dans la langue traitée. L'unité, c'est le phonème. ერთეული, ესე იგი ფონოლოგიის არის ფონემა და გვაქვს ასეთი მაგალითი. Un parisien prononce r différemment d'un bourguignon. Les deux sons obtenus ont-ils chacun un rôle distinctif en français? Morphologia. La morphologie est l'étude des unités significatives minimales d'une langue. Elle isole ces unités indivisibles et analyse selon quel processus elles se combinent pour former de nouvelles unités de sens. L'unité de la morphologie, c'est
le mot femme. Et l'exemple que nous avons ici. L'enfant qui produit, vous disait, ne fait que généraliser une règle de construction. Laquelle? La syntaxe. La syntaxe est l'étude de la phrase. Syntaxe, je sais les phrases. Elle analyse selon quelles règles les unités de sens se combinent pour former des unités d'un niveau supérieur. L'unité de la syntaxe, c'est la phrase. Magali, l'exemple. La phrase « Je lis la critique de Chomsky » est ambiguë. De quelle organisation syntaxique chaque interprétation résulte-t-elle? Sémantica. La sémantique est l'étude de la signification des unités linguistiques ainsi que de leurs relations. L'unité de la sémantique, c'est le sème. On dira, Magalit Sevart, il frappe son frère, il bat son frère, il le frappe au visage, mais non, il le bat au visage. Pourquoi? Quel sème ou quelles propriétés sémantiques sont en jeu? Tabulus pragmatica. La pragmatique est l'étude de l'usage de la langue comme pratique énonciative intersubjective, contextuellement située et dotée d'un pouvoir de faire. L'unité de la pragmatique, pragmatique certeuli, aris sametualo acti, l'acte de langage. Que l'on nous demande, peux-tu me passer le sel ou passe-moi le sel, nous effectuons le même acte. Pourquoi? Et c'est que dans l'entrée, d'aujourd'hui, à Magalitebs, d'asmons chez Kitrebs, d'un séminaire, à ma séminaire, par contre. Pragmatique, c'est un საყოველთაოდ არის ცნობილი, თუ რართული არის პრაგმატიკის დეფინიცია. დიდი ხნის განმავლობაში მას სერიოზულად ლინგვისტები არ აღიქვამდნენ და საკმაოდ კრიტიკულ და ხშირად დამამცირებელ კვალიფიკაციასაც აძლევდნენ. მაგალითად უწოდებდნენ პუბელ პრაგმატიკ, ობერჟ ესპანიოლ, რეზიდუ დე ლანალიზ ლინგვისტიკ, დეპოტუარ ლინგვისტიკ. არის რა შექმნილი სხვადასხვა სფეროში აზროვნების შედეგად, როგორებიც არის ლოგიკა, ფილოსოფია, ლინგვისტიკა, მას დღემდე არ აქვს ერთიანი დეფინიცია. ერთი საერთო წერტილი მაინც აერთიანებს აღნიშნულ მრავალფეროვან საწყისებს, მნიშვნელობის, ან უბრალოდ რომ ვთქვათ, მნიშვნელობის პრობლემის ცნება. საქმე ეხება მაგალითად ისეთი შემთხვევის ანალიზს, როგორიც არის პრობლემა, რომ გავიგოთ, თუ რატომ არის, რომ გამონათქვამი თავი მდგივა, je mal à la tête, ну ახლა ბავშვო ჩვენ ფრანგული მაგალითები მოყვავს მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ყველა ენაში დაახლოებით ერთნაირად აიხსნება ჟემალ ალატე თავი მტკივა იწვევს სრულიად სხვადასხვაგვარ ინტერპრეტაციებს იმის და მიხედვით თუ როგორ კონტექსტში არის ნახმარი მუსიკალური საღამოს პროცესში ნათქვამი ეს ფრაზა ნიშნავს რომ მუსიკა არის მეტისმეტად ხმამაღალი და შემოწუხებელი ну хмауриани საუბარი თუ არის ამ დროს ნათქვამი ნიშნავს გაჩუმდი ძალიან ხმამაღლა ლაპარაკობ რა ამბავია მაგალითად ან თუ ბევრია მსმენელი ну გაჩუმდით ძალიან ხმამაღლა ლაპარაკობთ თუ კი ამას ბავშვი ამბობს სკოლაში წასვლის წინ ну ნიშნავს რომ არ უნდა მას სკოლაში წასვლა და ну არ მინდა სკოლაში წასვლა სწორედ აღნიშნული დამატებითი ინფორმაცია მოითხოვს არალინგვისტური მონაცემების გათვალისწინებას რომლებიც საშუალებას იძლევა, რომ გამონათქვამის ინტერპრეტაცია მოხდეს სრულყოფილად და ადეკვატურად და რომელსაც შეისწავლის პრაგმატიკის თეორია. ჩვენ შევეცდებით პრაგმატიკის დეფინიციას, განვიხილავთ რა თავდაპირველად მის კავშირს ენათმეცნიერების ლინგვისტიკის სხვა დისციპლინებთან და უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, სემანტიკასთან. პრაგმატიკა და სხვა დისციპლინები. Термини прагматика ძალიან ძველია. თუმცა პრაგმატიკის, როგორც ენის მეცნიერებების ერთ-ერთი დისციპლინის დაბადებას ტრადიციულად მიაწერენ ძალიან ცნობილ ლოგიკოსსა და ფილოსოფოს ჩარლზ უილიამ მორისს. ხოლო ჩარლზ პირსი ცდილობს შეიმუშაოს ენობრივ ნიშანთა ზოგადი თეორია. 1938 წლიდან
იგი განსაზღვრავს სამ ნაწილიან სემიოტიკას, რომელშიც შედის მისი აზრით ანალიზის სამი სფერო, ესენია: სინტაქსი, სემანტიკა, პრაგმატიკა. სინტაქსი შეისწავლის ნიშანთა ერთმანეთთან ურთიერთმიმართებებს. სემანტიკა შეისწავლის ნიშანთა ურთიერთმიმართებას საგნებთან. ხოლო პრაგმატიკა შეისწავლის ნიშანთა ურთიერთობებს მათთან, ვინც ახდენს მათ ინტერპრეტაციას ან მათ ხმარებას, გამოყენებას. იგი მოიცავს ძალიან ფართო სპექტრის ფსიქოლოგიური და სოციოლოგიური ხასიათის ფენომენებს, განპირობებულს ნიშანთა ფუნქციონირებით. ჩარლზ მორისის მიერ შემოტანილი პრაგმატიკა, როგორც სემიოტიკის მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი, არ არის სუფთად ლინგვისტური ხასიათის დისციპლინა. მისი აღმავლობა და სწრაფი განვითარება იწყება მხოლოდ მეოცე საუკუნის 60-იანი წლებიდან და აღწევს კიდეც დიდ გავლენას და განსაკუთრებით საფრანგეთში მეოცე საუკუნის 80-იანი წლებისთვის. ზემოთ აღნიშნული სამწევრიანობა უკვე იწვევდა კამათს, რომელიც თან ახლდა დისციპლინის განვითარებას შემდგომ წლებში. რას წარმოადგენს პრაგმატიკის ავტონომია სემანტიკასთან მიმართებაში? ან უფრო ფართოდ რომ ვთქვათ, როგორი არის პრაგმატიკის ადგილი ლინგვისტიკაში? ან კიდევ, შეიძლება კი აღიარებულ იქნას ლინგვისტური პრაგმატიკის არსებობა საერთოდ? პრაგმატიკა არის შედარებით ახალგაზრდა დისციპლინა, მდებარე ისეთი მეცნიერებების კვლევების გზაჯვარედინზე, როგორებიც არის ფილოსოფია, ლინგვისტიკა, ანთროპოლოგია, სოციოლოგია, ფსიქოლოგია, კომუნიკაციის მეცნიერებები და სხვა. მას განიხილავენ როგორც ენის შესახებ მეცნიერებათა, ზოგი ავტორი ამბობს ენათ მეცნიერების, ერთ-ერთ დარგს. ამიტომ მას ხშირად განმარტავენ როგორც ლინგვისტურს, ენობრივ პრაგმატიკას, რათა განასხვავონ იგი სხვა მიმდინარეობებისაგან, როგორიც არის მაგალითად პრაგმატიზმი ამერიკული, რომელთანაც მას არაფერი საერთო არ აქვს. ისევე როგორც სემანტიკაც, პრაგმატიკა შეისწავლის მნიშვნელობას, თუმცა იგი შეისწავლის ისეთი ლინგვისტური ფორმების მნიშვნელობას, რომელთა განსაზღვრა შეიძლება მხოლოდ ხმარებაში, მხოლოდ მოცემულ კონკრეტულ სიტუაციაში. ამ დისციპლინის წარმოშობას აკავშირებენ ფრაზის, როგორც სამყაროს ნაწილის, ჭეშმარიტებასთან დაკავშირებულ უბრალო დესკრიფციად აღქმას. ამ მხრივ იგი ინიცირებულია ენის ორი ფილოსოფოსის მიერ, ესენი არის ასევე საკმაოდ ცნობილი გრაისი და ოსტინი. პირველმა აღმოაჩინა, რომ კონტექსტში განხელული გამონათქვამის ინტერპრეტაციას, ინტერპრეტაციის პროცესს, საფუძვლად უდევს მსჯელობა, ანთეღაუნს, ხოლო მეორემ ნათილი მოხფინა გამონათქვამების მიერ გარკვეული ქმედებების შესრულების შესაძლებლობის საკეცნო, რა ქმედებებია ეს არის? ეს არის ბრძანების გაცემა, მოთხოვნა, მადლობის გადახდა, მობოდიშება და ასე შემდეგ. ეს დისციპლინა განვითარდა არა წინასწარ შემუშავებული კონცეპტუალური პროგრამის, არამედ უფრო ამ ორი მეცნიერისა და მათი მიმდევრების თანდათანობითი აღმოჩენების საფუძველზე. ურთიერთობები ამ სფეროსა და ლინგვისტიკას შორის საკმაოდ რთულად ყალიბდებოდა. მართლაც საჭირო იყო საზღვრების დადგენა განსაკუთრებით სემანტიკასთან, ვინაიდან ზოგიერთი ანალიტიკური პრობლემა მიეკუთვნება ერთი მხრივ ენის ხმარებასა და კომუნიკაციის პროცესებს, სფერო, რომელიც ტრადიციულად მიეკუთვნება მეცნიერების მიერ პრაგმატიკასა და ენის სხვა მეცნიერებებს, ხოლო მეორეს მხრივ ენობრივი ერთეულებისა და წესების ორგანიზებულ სისტემას, რაც ტრადიციულად წარმოადგენს ლინგვისტური კვლევების სფეროს.